მოცავთ გამოშვებას. აღდგინა და დაამკვიდრეს სამართლიანობა ამ სახელწოდებით კიდევ ერთი ორგანიზაცია დაფუძნდა. აქ გაერთიანებული ადამიანები ყოფილი ხელისუფლების დროს რეპრესირებული ბიზნესმენები არიან, რომლებიც უკვე ორი წელია საქმეების გამოძიებას და ქონების უკან დაბრუნებას უშედეგოდ ელოდებიან. დღევანდელი კონფერენციის ორგანიზატორი ელიტ ელექტრონიქსის და ტექნობუმის დამფუძნებელი ანზორ ქოქოლაძეა, რომელიც ნაციონალების მართველობის დროს პატიმარიც იყო და კომპანიაც წაართვეს. დღეს რედისონის დარბაზში ხელისუფლების კრიტიკა ციმო და გაჩნდა ეჭვი, რომ ამ მთავრობას წარმოული ქონების მეპატრონეებისთვის დაბრუნების პოლიტიკური ნება არ გააჩნია. აღადგინა და დაამკვიდრა სამართლიანობა. ასე ქვია ახალ საზოგადოებრივ მოძრაობას, რომელშიც დაზარალებული ბიზნესმენები გაერთიანდნენ. ინიციატორი ელიტ ელექტრონიქსის დამფუძნებელი ანზორ ქოქოლაძეა, რომელმაც 22 თვე პატიმრობაში გაატარა. ხელისუფლებას ვთხოვთ, რომ დააჩქაროს ეს პროცესები, სამართლიანობის აღდგენა, დამკვიდრების პროცესი. ეს არ არის მხოლოდ ვიწრო წრე, ეს არის გაცილებით ფართო წრე. მიაქცევენ ყურადღებას პოლიტიკურ განცხადებას. ეს იქნება ქვეყნის შიგნიდან თუ ქვეყნის გარეთ. დღეს წარმოჩენა ხდება, რომ პოლიტიკოს დღეს არის პოლიტიკური დევნა ვიღაცის მიმართ. ჩვენ ვამბობთ, რომ ისინი არიან დამნაშავეები. არავით არის პოლიტიკური. აქ არის კონკრეტული ჩადენილი დანაშაულები, რომელიც არის 100,000-ობით. კავკასოს ონლაინის დამფუძნებელი ერთ-ერთია, რომელმაც ყოფილი ხელისუფლების პირობებში ქონება დაკარგა. ამბობს, რომ გადასახადის გადაუხდელობის ბრალდების გამო იძულებული გახდა კომპანიის საკონტროლო პაკეტი სიმბოლურ ფასად სახელმწიფოსთვის გადაეცა. ვანომერაბიშვილი გვემუქრებოდა მაშინ, როდესაც ჩვენ გავაშუქეთ სწორედ აი ახალგაზრდა ჟურნალისტების ცემა შინაგან საქმეთა სამინისტროსთან. ჩვენ ჰქონდა კავკასოს ონლაინს, ჰქონდა ITV-ჯე და პრესაჯე, რომლებიც აშუქებდნენ ყოველგვარი მორიდების გარეშე აი ასეთ უკანონობებს. მოგთხოვეს, რომ გაგვენთავსებინა მათი აპარატურა ჩვენს და მთელი ჩვენს აპარატურასთან მიგვეერთებინა და მთელი ეს მიმოწერა, იმეილები, ყველა ეს ინფორმაცია მისვლოდა შინაგან სამინისტროს, რაც იყო უკანონო და იყო კრიმინალი. რა თქმა უნდა, ჩვენ ამ კრიმინალზე არ დავთანხმდით. 47 ბენზინგასამართის სადგური, 4 ნავთობბაზა, რესტორნები და მეფრინველეობის ფაბრიკა. ეს ქონება ნავთობიმპორტიორი კომპანია მაგნატის მფლობელის ჯემალ ლეონიძის საკუთრება იყო. 2009 წელს მიწების უკანონო რეგისტრაციისთვის ბრალი წარუდგინეს და 10-წლიანი პატიმრობა მიუსაჯეს. ბენზინგასამართი სადგურები კი დავით კეზერაშვილთან დაკავშირებული გალფის მფლობელობაში გადავიდა. ქონებები, რომლებიც ჩემი კომპანიის ჰოლდინგის საკუთრებაში იყო, პირად საკუთრებაში და ოჯახის საკუთრებაში ბინები და საცხოვრებელი სახლები, პატიმრობიდან გამოსულის შემდეგ ყველაფერი აღმოჩნდა ბობოლო ნაციონალების ყოფილი მაღალ ჩინოსნების ხელისუფლებაში. დაზარალებული ბიზნესმენები სახელმწიფოს მათი საქმეების შესწავლის და ქონების დაბრუნების თხოვნით მიმართავენ. გამოძიების დაჩქარების აუცილებლობაზე ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარეც საუბრობს. ჩვენ გვესმის ხადია ის არგუმენტი, რომ სახელმწიფოს არ აქვს საკმარის ფინანსური რესურსი, რომ ერთ ხელის მოსმით ამ ყველა პრობლემას მიხედოს, მაგრამ გეგმა, ხედვა, გათვლა, გრძელვადიან პერსპექტივაზე გაწერილი ხედვა, თუ როგორ შეიძლება ეს პრობლემა მოგვარდეს, უნდა არსებობდეს და ჩვენ სწორედ აი ამ გზებს ვეძებთ. რაბედი ეწევათ მოქალაქეებს, რომლებმაც ქონება დაკარგეს, საზოგადოება უახლოეს მომავალში გაიგებს. ასე გამოეხმაურა პრემიერ-მინისტრი წართმეული ქონების დაბრუნების საკითხს. ირაკლი ღარიბაშვილის მტკიცებით, საქმეების შესწავლა ბოლო ეტაპზეა. სახელმწიფო, ჩვენ 24 საათის განმავლობაში ვზრუნავთ მათი უფლებების აღდგენაზე და მათი სამართლების აღდგენაზე. პროკურატურამ პრაქტიკულად დაასრულა ოშოში ბოლო ეტაპზე არის მათი საქმეების შესავლის, მოახდენ სისტემატიზაცია ყველა საქმის და იმედი მაქვს, რომ უახლოს მომავალში ჩვენ შევატყობინებთ საზოგადოებას, თუ რაბედი ეწევა ამ მოქალაქეს, რომელთაც დაკარგეს ქონება. ჩამართმეული კომპანიების უმრავლესობა რამდენჯერმე გასხვისდა, ნაწილი კი სახელმწიფო საკუთრებაშია.